მოგესალმებით მეგობრებო. მინდა რომ წლევანდელი 2022 წელს მოგილოცოთ. იმის და მიუხედავად საკმაოდ მძიმე პერიოდი უდგას კაცობრიობას დედამიწას და მათ შორის საქართველოს და ქართველებსაც. რა თქმა უნდა, ყოველი წლის დასაწყისში ჩვენთვის იმედის ნაპერწკალია ახალი ფურცლის წიგში ახალი ფურცლის გადაფურცლასავით არის და ყოველთვის იმედს ვიქონია და ჩვენც რა თქმა უნდა შევესდებით, რომ წარმატებული და ბედნიერი წელი იყოს, ამიტომ არ წლევანდელი წელი ყოფილიყოს გამონაკლისი. გისურვებთ ყველას წარმატებას თქვენი მიზნების მიღწევას, რომ იყოთ ჯანმრთელები და რაც თავარია ბედნიერები, სულ მალე შევხვდებით ახალი ვიდეოებით და ახალი თემებით. კარგად ბრძანდებით.